და თაობები შეიცვლებიან და ილექება დასალექი ოქროც და რკინაც აი იმ კედებზე პაპი ჩვენის პაპის ძვლებია და ვერ თევდორეს ხასმოდებულ საყდარში ძინავს გადაწინწკლულან კაკაჩოთი ქართლის ველები თურქთა ჯარივით ჩამომდგარა თრიალეთ სიცხე ჩაუყვანიათ ნოსტელ ბიჭებს წყალზე ცხენები გააგელვებენ მერე რაშებს კონისკენ ფიცხელ აი იმ კედებზე აპი ჩვენის პაპის ძვლებია ქარმანისლები საფლავებთან მიაფარფატა გაივლის დრო და ეგ ბიჭებიც დაიზრდებიან კაცმა არ იცის ვინ იქნება მათში პატა.